მოდი კუთხეში, მოდი აი. მოიშალე. უი. ეგრევე შემო, აი და ეგრევე წამოვა პარტები და ფხილად იყავ. ხელები უყევრო. აია, აია. ხელები, ხელები. ვერ ხელები თქო წვიერად, პარტენსი არ შემოუშვა. აკურდო. აი, აი, წე. ხელები სწრიანად, სწრიანად, მარტო ხელები დიჭუბე, ფეხი არ იქნიო. როცა მოვა დაახოთ, რა გინდა ისო ფეხები? აია! გადაუდე ხელი. რეს გათხელი შალო. კუი, კუი, კუ არაჩქარდი, არაჩქარდი. გელოდება, შემოსტან. ხილათ იყავი, ხილა. უნდა შემოვარდე შალო. ო. ხელი, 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 აბერკოტი დაახოდრი მარჯვენა. ო, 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 ო! ხელი არ ენა, ბიჭო. ხელი, ხელი შარვა, ხელი არ გინდა. ეს კიდე ჩაღანო, ეს მანო. ხელი, ეს და. აი! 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 ხეხები კარგად დაეგრე, დაიხარ. აი, მალე მოიშალო. აი! ხეხი, ხეხი, ხეხი. ხეხი არ გინდა, ხეხი. ეს გადაუშ ხელი. აკაო, ჩადი ჩალო. არ შეახტე, არ შეახტე. ისუთქე, ისუთქე, მაგის უთქე. ფეხი ერთი კიდე. ძლიერი ფეხი. აკაო, ნოქში ფეხი. ფეხი ერთი ძლიერი, ძლიერი ეტკინება. მიდი, ნელა, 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 ნელა. აი, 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 აი ბიჭო. აი ტრია შალო, აი ტრია. ხელები უკონტროლე, მარტო ხელები უკონტროლე. ადი, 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 ადი. იქი ფორესები, იქი ცედი. ალოა, ალოა, მოგეთე მოგეთე, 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 მოგეთე. მოგეთე. ალბათ, ალბათ, ალბათ. მალე, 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 მალე.